მოგესალმებით, მილია ზაფხული ჩვენი მღელვარებისა და ხანმოკლეს შესვენების შემდეგ ჩვენ კვლავ ხდებით. ერთმანეთს ძველი და ახალი საფიქრალით, სათქმელით, ამოცანებით. ყველაზე მწვავედ სამწუხაროდ ისევ პანდემიასთან გამკლავების საკითხი დგას. ვეომებით ყველაზე უგუნურ მტერს. ვირუს, რომელსაც ადამიანის ენა არ ესმის და პერიოდულად ჩვენც ადამიანებსაც გვაკარგინებს ერთმანეთის მოსმენის, დანახვის და გაგების უნარს. ერთმანეთისადმი პასუხისმგებლობის ვალდებულების გრძნობას. როგორ მოვერიოთ ტალღებად აგორებულ საფრთხეს, რომელიც ყველა სხვათაშორის ერთნაირად გვემუქრება. როგორ მოვახერხოთ ფიზიკურად თავი ავარიდოთ მას, გადავრჩეთ და სულიერი წონასწორობა როგორ შევინარჩუნოთ. სხვა მოზღავებული პრობლემების ფონზე. რის დათმობას და რის გაღებას ითხოვს ეს ოკუპანტი ვირუსი თითოეული ჩვენგანისგან. ეს არის ალბათ ყველას საფიქრალი და დღეს ჩვენც ვიწყებთ, რა თქმა უნდა, ამ თემებზე საუბარს. ვიწყებთ საუბარს დათო ევგენიძესთან ერთად, რომელსაც ვფიქრობ, რომ დიდი წარდგენა არ სჭირდება. ძალიან მიხარია, რომ შენი გადაცემის სტუმარი ვარ, არ ვიქნები ფორმალური თქვენობით არ დავიწყებ, ჩვენი მრავალწლიანი მეგობრობის გამო და დიახ, ბატონო. დათო ევგენიძე ჩვენი თაობის ერთ-ერთი კაშკაშა ვარსკვლავი იყო და განაგრძობს ამ ვარსკვლავურ ცხოვრებას ახლაც, მაგრამ დღეს მე არ მაინტერესებს არც მუსიკა, თუმცა შენ მუსიკო წარმოუდგენელი ხარ, არც კომპოზიტორობა დათო ევგენიძის. მე მას დღეს მასპინძლობ როგორც მოქალაქეს, როგორც მოფიქრალ, შეწუხებულ, არასაკუთარ ბუდეში გამოკეტილ მოქალაქეს, რომლის აქტივობასაც ალბათ ყველა, ვინც დაინტერესდება, თვალი შეიძლება ადევნოს Facebook-ის მიხედვით. ეს ამ შემთხვევაში ფანტასტიკური საშუალება წაიკითხო, რაზე ფიქრობს ადამიანი და ამიტომ დღეს მე პოეზიას შენსაც და მოქალაქეს მივყვები. პოეტ დათო ევგენიძეს და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ჩვენი დღევანდელი თემა აი ამ ასე ვთქვათ, ოკუპანტი ვირუსის გარდა იქნება ჩემო დათო სხვა ოკუპანტები, სხვა ვირუსები, რომლებიც არანაკლებად გვაწუხებენ და გჭამენ და ღრნიან. და გათიშულობის ვირუსით მინდა დავიწყო და ვისაც არ წაუკითხავს შენი ასე ვთქვათ პოეზია, ერთი სტროფი კი არა და ერთი პატარა სტრიქონი ამონარიდით დავიწყო. რომ შენი საქართველო მე ვარ და ჩემი საქართველო ხარ შენ. აი ასეთ საქართველოში ამ გათიშულობის ვირუსს როგორ უყურებს პოეტი და კომპოზიტორი და მოქალაქე? ეს არის მართლა ერთ-ერთი ყველაზე დიდი საშიშროება, როდესაც ირონება ადამიანი, ქართველი ადამიანი ვერ აიგივებს მის არქეტიპულობას სხვა ადამიანებთან, რომ ის იგივე ქართველია, იგივე ქვეყნიშვილია და რაღაცა პირადი, ინდივიდუალური ეს ყოველთვის იყო და ეს თანძდებს ადამიანს თავისი პირადი სურვილების მიღწევა, მიზნების, მაგრამ ეს არასდროს არ იყო სხვა ადამიანების გაქრობის მის შემეცნებაში საშუალება. მე ესე გავიზარდე ყოველ შემთხვევაში ამ ფასეულობებით. და ისეთი წყვეტა გაჩნდა აი ამ ურთიერთობებში. რამაც პანდემიამ კიდე უფრო სახიერი გახადა ეს გათიშულობა ადამიანების. აი ხო რაღაცა პატარა დეტალებია, ნუ ჯერ რაღაცა ესეთი მისალმება მე ხარი. ეხლა აღარც მხარია. ეხლა აღარც მხარი, აღარც ხელი და აი ის რაც ჩეულებრივი ყოველდღიური იყო, ვითომ არ უსვაქცევდით ყურადღებას ეს ჩახუტება იყო თუ მოფერება, თუმე როგორ მნიშვნელოვანია და როგორ მენატრება. აი მას გძნობ ხოლმე ადამიანებთან შეხვედრისას, რომ მაქვს სურვილი, რომ მით უმეტეს ამ ვირტუალური სივრცის გამძაფრებით, რასაც ინტერნეტი ქვია და ადამიანები მობილურებში ცხოვრობენ, აი ეს როგორი მძაფრად მნიშვნელოვანი გახდა. და კიდე ერთი ხელი შემშლელი ამ ყველაფერისთვის, ეს ოკუპანტი ვირუსი გაჩნდა გამთიშველი, ისედაც უკვე გათიშული საზოგადოებების ერთმანეთისგან. აი როგორ ფიქრობ შენ, რა შეიძლება ამ გათიშულობას ეშველოს და რეალურად ახლა რო არ ვიყოთ ისეთი ოპტიმისტები, რაღაც უსაფუძო, აი
მე ყოველდღე სტატუს Facebook-ზე სხვადასხვა რითმით, სადაც სამაჩაბლო აფხაზეთი, სამაჩაბლო აფხაზეთიდან. ეს არ არის რაღაცა რომანტიკული, ეს არის ჩვენი მიწა, საქართველოს დასაკარგი მიწები არ აქვს. ისედაც ძალიან ბევრი დავკარგეთ ისტორიულად და რას მიხვდით? როდესაც ვიყავი ჩასული ბევრი წლების უკან, სოჩში არ ვიტყვი სოჩას. ხო. თქვი ქართულად. ქართულად ვიტყვი. მიხვდი რომ ის ვიცოდი რომ საქართველოსში ვარ, მაგრამ ის სიმძაფრე ტკივილის დაკარგვის არ მქონდა. მქონდა რაღაცა გულის წყვეტა, გვეცნობიერი რომ ეს საქართველო, მაგრამ აი ზაფრი ემოცია მქონდა რომ ვარ ჩემს ქვეყანაში და ეს არ არის ჩემი ქვეყანა. იმიტომ რომ იქ ქართულ სოჩში არ ვიყავი ნამყოფი. და თუ ჩვენმა თაობამ, ვინც აფხაზეთში ნამყოფია და სამაჩაბლოში, ამ თაობამ არ დაიბრუნა ეს მიწები, ჩემი შულს რომ ველაპარაკები უკვე აფხაზეთზე, კი ესმის, მაგრამ ცოტა აი პასიური თვალით, პასიური ემოციით უნდა რომ ამყვეს, მაგრამ ვერ მყვება. იცი რა, ეს აფხაზეთი მართლა შენია, ესეთია რა, ლეით თემა არის, რომელიც გაზდევს ამას და არამხოლოდ შენი, საბედნიეროდ არიან ადამიანები, რომლებიც ასევე მტკივნეულად განიცდიან ამ საკითხს და იქ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი რამ არის, შენ ელაპარაკები აფხაზ ძმებსაც. რა თქმა უნდა. აი ამ ლექსებით შენით ელაპარაკები მათ. ისე კონტაქტი გაქვს რამენად? კი, ჩემი ცოლი ხო სოხუმიდან არის დევნილი და ბევრი მეგობარი იქით ცხოვრობს და ჩამოსულებიც იყვნენ. დამჯდარ ვარ გვილაპარაკია საერთო ტკივილებზე აფხაზებით. აი ბოლო სიტუაციები იცი, განწყობას გულის. განწყობა არის ის, რომ უყურებენ საქართველოს იმედის თვალით და გვიყურებენ ჩვენ თვითონ შიგნით რა ხდება ჩვენთან. ჩვენთან უნდა იყოს თვითონ ქვეყანაში ის სიმშვიდე და ის სწორი ხედვა მომავლის, რომ მასაც მოუნდეს ისედაც თვითონვე დათრგუნოს. იქაც ხო იგივე ოკუპანტები არიან. და ძალიან ცუდა ცხოვრობენ იქ, ძალიან ბევრი პრობლემები აქვს, უყურადღებოთ არიან, მიტოვებულები არიან და არ თმობენ თავის საკუთრებას. და სწორედ ინვესტიციები არიდება აფხაზეთში, აი 6-4-ია ხო, აბსოლუტური გახსოვს რა არის აფხაზეთი და ინვესტიცია რუსული არ ჩადებულა. ეს მნიშვნელოვანი რამეა. ესე იგი საფუძველს არ აძლევენ აფხაზი მოსახლეობა, რო გარისკონდა ჩადონ და კერძო საკუთრებებს არასხვისებენ. ეს მნიშვნელოვანი ფაქტია და ყურადღება მისაქცევია. შენ სულ პირდები ნინოს, რომ მე შენ მე შენ დაგიბრუნებ ამას. მაინც გასაგებია ეს რომანტიკული ურთიერთობები და სულ მაგრამ ხალხს ამის პირდები ყოველთვის უნდა ქონდეს იმის იმედი, რომ შენ ამას შეასრულებ. აი ეს მაინტერესებს სწორედ, რა გაძლევს ამის, უფრო როგორ ხედავ, აი ამ ხიცს როგორ ხედავ? მე ვხედავ შესაძლებლობას ჩვენი ისევ ერთად თან არსებობის. რესურს, კი, ხედავ რესურს და ეს შესაძლებელია, ოღონდ ერთიანი ძალის ხმევით. ესე უბრალოდ ჩემი სტატუსები ამას რა თქმა უნდა არ უშველის. აქ არის გზელვადიანი დიალოგი, იმათი ტკივილების გათავისება, მათთან საუბარი, მცდელობა, ყველანაირი მცდელობა კონტაქტის. ყველანაირი გზით, მეტუმეტეს ახლა ვირტუალური სივრცეა, რომელსაც ვერ დააღშობენ, ისე და გაქვს საშუალება, რომ უბრალოდ მობილიტაც ეურთიერთო და მილიონი ტექნოლოგიური საშუალებები ამ ურთიერთობებს, რაც ადრე არ იყო, ხო? ეს უნდა იყოს, მე ვფიქრობ, სახელმწიფოებრივი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიმართულება, რაზეც უნდა მუშაობდეს რაღაც სახელმწიფოებრივი ჯგუფი და ოპოზიციური ჯგუფებიც, იმიტომ რომ ეს ხო საერთოდ ეს არ უნდა დავყოთ. ეს არ უნდა როგორც კი დავყოთ, რომ ხელისუფლება და ოპოზიცია დამთავრებული. ეს საერთო ტკივილი აქ არ არსებობს. ოპოზიცია და ხელისუფლება ესენა არიან ადამიანები, ვინც წესით ორივე უნდა იბრძოდეს საქართველოს კეთილ დღეობისთვის და რა ადგილის ჩანაცვლებობისთვის. ყოველ შემთხვევაში დეკლარირებულად ასეა. ყველას უყვარს, ყველა იბრძვის. მაგრამ აი შედეგის მიხედვით რისი თქმა შეგვიძლია, ეს არის მთავარი. ნახე, ორი რამ ახსენე შენ. ერთი დიალოგი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია და მეორე ტექნოლოგიები ახსენე, ხო? ისინი გვხედავენ
ჩვენ. ისინი უფრო ხედავენ ვიდრე ჩვენ. კარგად, ვისაც უნდა, ისინი ხედავენ ჩვენ. და ხედავენ იმას, რომ დიალოგი ჩვენ გვიჭირს აქ. ერთმანეთთან. ერთმანეთთან გვიჭირს დიალოგი და ალბათ ფიქრობენ, რომ ესენი სანამ ერთმანეთთან დიალოგს ვერ გამართავენ, ჩვენ იქ არ გვიჭირთ. რა თქმა უნდა, აბსოლუტურად გეთანხმება. ხო და აი ხა გადავიდეთ ჩვენს შიდა ვირუსებზე, შიდა არშემდგარ დიალოგებზე, შიდა პრობლემებზე და შიდა ოკუპანტებზე. ოკუპირებული არის შემეცნება ქართული საზოგადოების დიდი ნაწილი სამწუხაროდ. რაც აი რაღაცა საერთო სიტყვა ეს, ხო? ეს გაქრა ჩემი აი ეს ჩვენიც კი აღარ მესმის. იმიტომ რომ ყოველი ნათქვამი ჩვენი მაინც ჩემი ხდება ბოლოს რა, იმიტომ რომ რეალურად ჩვენი ბა ჩვენი თქვას, მაგრამ ქმედებით თავისას აკეთებს და ისე ესეთი დაყოფილი დაცალკევებული საქართველო მე არ მინახავს. Ну ისტორიულად იყო ფაქტები, გაქრობის პირას ვიყავი და მართლა ღვთისმშობელი გვარავდა და მართლა უფლის რჩეულიერი ვართ, იმიტომ რომ რეალურად ობიექტური საფუძველი ჩვენი გადარჩენის ამ საუკუნეების მანძილზე რო შეხედო იმ ვეშაპ ვირუსებს რომლებიც ცდილობდნენ ჩვენს გაქრობას ვერ შეძლეს. ხო, ვერ შეძლეს. ვერ შეძლეს. ბევრჯერ მიფიქრია ეს რა მიზეზი იყო. რა თქმა უნდა ეს სარწმუნოება იყო უმნიშვნელოვანესი ამ დროს, რომელიც აძლიერებდა ქართულ კაცს. ნუ როგორც კი ღმერთი დგას შენს გვერდით, შენ ქვეცნობიერად ძლიერდები. ძლიერდები, იმიტომ რომ მარტო არ ხარ ხარუფალთან ერთად. ეს ძალიან დიდი ძალა. და თუ ვატყობთ ეკლესიასთან ომიც დაიწყო, ეს ხო ერთ-ერთი პირდაპირი დარტყმა საქართველოს გულის და საქართველოს სულის. როგორც კი ურწყავს ეკლესიას ილიამ, რაც თქვა, ენა მამული სარწმუნოება. ამ სამრამეს როგორც კი ეხები საქართველოს აღარ არსებობს. ეს არის საქართველო და ცოტა მე მაგალითად ვიტყვი, რომ არც ის სამსიამოვნებს, ოდესაც კომისრები თუ რაღაცებით იძგვიქნევენ, ოდნავ შეურაცხყოფადად გძნობ როგორც ქართველი, იმ ისტორიის მქონე ქართველიც შოთა ყავს, თამარი ძროს კარავი ქონდა და მესმის, რომ ძალიან ბევრი გაგვიკეთეს, ცდილობენ ჩვენი დასავლეთისკენ გასახედათ, მაგრამ ეს ყველაფერს აქვს თავის ფორმა. დიპლომატია რა. იცი რა, შენ სტრიქონს მოვიშველიებ ისევ, რომელიც ძალიან მომეწონა, რომ ადრე, რა თქმა უნდა, ლექსად ვერ ვიტყვი, მაგრამ არს გადმოვცემ, რომ ადრე მზე აღმოსავლეთიდან ამოდიოდა, ახლა დასავლეთიდან ამოდის და შენ შიშობ, რომ ამ მზემ სულ არ მიგვატოვოს. ამიტომ ეს თემა დასავლეთი, ჩვენ და რუსეთი, ეს თემა ტრიალებს. რა თქმა უნდა, ეს სამწუხაროდ მაინც დარჩნენ ადამიანები, რომლებიც რუსეთისკენ იყურებიან. სამწუხაროდ დარჩა კი არა, ნუ ისინი სულ გაიხედავენ რუსეთისკენ, არის ნაწილი საზოგადოების, რომელიც ერთ პატარა ნაწილია მაინც. ეს ბედნიერებაა. ხო, ნუ თაობა შეიცვალა, რაც მნიშვნელოვანია და ისეც უნდა გავითვალისწინოთ, რომ ამ ხელა აწლეულები ვიყავით საბჭოთა კავშირში, ვიცხოვრეთ, ვიარსებეთ და ჩვენ თაობას ეს თავისუფლების ჟინი ყოველთვის ჰქონდა, იმიტომ ჩვენ მოვიგეთ 78 ჩვენი ენა. აი ეს არ დამავიწყდება ჩვენი სტუდენტებმა და სხვა რესპუბლიკებს შეუნარჩუნეს თავის ენები. ეს საქართველოსში მოხდა. ჩვენთან მოხდა 9 აპრილი. ჩვენ თავისუფლებისთვის ყოველთვის ვიბრძვით. ჩვენ ვერ ვიქნებით მონები. ჩვენ არ შეგვილია მონობა. იმიტომ რომ არ შეიძლება ქართველი კაცი ისე მღეროდეს და იყოს მონა, როგორც ქართველი კაცი მღერის. როგორ უნდა დაამონო გურული კრიბანჭული ერთი მითხარი, რომელ ხმას დაამონებ? შვიდად გაშლილი ხმა, რომელიც ცალ-ცალკე დამოძრაობს, შვედივეს ოკუპაცია არ არსებობს. მაინც გაგექცევა. ქართველს ეს თავისუფლების ჯინი სულ ჰქონდა, მიუხედავად მართლა თავის გეოპოლიტიკური მდებარეობიდან. სწორედ ეგ არის, რამდენადაც კარგია, რომ ჩვენ საინტერესო გზაჯვარედინზე ვდგავართ, იმდენადაც ეს პრობლემატურია, რომ ეს იმ დანარჩენი ვეშაპებისთვისაც საინტერესოა. და ჩვენ ვხვდებით სატელიტი
არა მხოლოდ ჩვენი დასახმარებელი, სხვის საწინააღმდეგოდ სამოქმედო გამოსაყენებელი და ეს არ უნდა შეგვეშალოს ჩვენ. ჩვენ უნდა ვიფიქროთ ჩვენ და სასიკეთოთ და არა ვიღაცის ინტერესების გამტარებელი გავხდეთ. ვისთანაც კი გვაქვს მოლაპარაკება, პირველ ადგილზე უნდა იდგეს საქართველოს ინტერესები. მე რა მინდა ნატოში სამაჩაბლოს და აფხაზეთის გარეშე. არ მაინტერესებს მე ესეთი ნატო. მე მხოლოდ ტერიტორიული მთლიანობით ხედავ საქართველოს პარტნიორად, ეს იქნება ჩრდილოეთი, დასავლეთი, სამხრეთი თუ აღმოსავლეთი. პირველი პრეროგატივა არის ერთიანი მთლიანი ტერიტორიული მთლიანი საქართველო. ეხლა საბჭოთა კავშირზე, როდესაც მე და შენ ვსაუბრობთ, ჩვენი თაობა ვართ, რომლებიც დავიბადეთ და გავიზარდეთ საბჭოთა კავშირში. ბევრი ჩვენი დრო იყო ეს და იყო ჩემთვის შესანიშნავი დრო. ჩვენთვისაც, ჩვენი თაობისთვის, ეს არნიშნავს იმას, რომ საბჭოთა კავშირს მისტირის ვინმე. ახალგაზრდობას მისტირის. ხო, ჩვენ დროს მივდივით, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, იმ ადამიანებს, რომლებიც წაიღო დრო. სამწუხაროდ, აი დღეს ფოტო ამოვიღე და უყურებ ირაკლი ჩარკვიანი, გეგა კობახიძე, ირაკლი ამინე ჯიბი ფოტოზე. ლევან ღოღობერიძე. დათო ალბათ. დათო კოტეტიშვილი. კოტეტიშვილი ჩვენი მაკავშირებელი. საოცრებო და თან როგორი ადამიანები. ხო. და ახლა დავუბრუნდები ისე სათქმელს, რაც მინდა ვთქვა, ჩვენი დამოკიდებულება რუსეთის მიმართ, ხო? შენ თავის დროზე, შენ სწავლობდი იქ და თავის დროზე შენი დამოკიდებულება და შენი პოზიცია გამოხატე იმით, რომ არ დარჩი. მე წამოვიდი. წამოვიდი, როდესაც ვიყავი წარმატების პიკზე, თუ კი რამე ნომინაცია იყო ეს ნიკა, ოქროს არწივი, ოქროს ვერძი, რაც კი იყო, ყველა მივიღე და ну შეკვეთების უზარმაზარი რაოდენობა, მაგრამ მე ვერ ვიქნებო, ვერ ვიცხოვრობდი იმ ქვეყანაში, რომელიც ჩემ ქვეყანას ბომბავდა. გამურიცხული იყო იქ დარჩენა და მე ჩემი პოზიცია დაუბრუნდი ჩემს ქვეყანაში. სხვა რამეა რუსული პოლიტიკა და სხვა რამეა ჩემი მეგობრები, ვისთანაც ურთიერთობ. რუსი მეგობრებს გულისხმობ რა. ისევე ტკივილით განიცდიდნენ ამ ამბავს. მოგონთ უცნაურია მაინც, აი რაც არ უნდა უახლოესი მეგობარი მყავდეს, გლობალისტია მაინც და მაინც იმპერიული მენტალიტეტი აქვს რა. ეს მაგიჟებდა ხოლმე. ჩემი გულისთვის შეიძლება ყიას გადაეფაროს, მაგრამ ამას ვერ შეასრულებინებ რა. აი უფროსი ძმა თუ რაღაც, აი ეს ხო სამწუხაროა, ეგ ალბათ არის, თუმცა არსებობს იურა როსტი, მაგალითად ჩემი მეგობარი. არა და არსებობენ. არსებობენ. კიდე მე იურა როსსა და მიწა მურატოვე არ არა ძალიან დიდი ნაწილი ინტელიგენციის. ხო, ძალიან დიდი ალბათ არა. ესენი მაინც გამორჩეულები არიან, ვისაც შეუძლიათ შერწყვეთ საკუთარი ხელისუფლების და ხმამაღლა თქვან, რომ მე ქართველი ვარ და დეპორტაციის დროს ეს დაწეროს, არამც თუ თქواس და ტელეფონში გითხრას და აქ ჩამოვიდეს. არამედ არის ახლა შორის მე ყოფნის დროსაც სანამ წამოვედი ძალიან პირდაპირ ვიყავი ყველა ინტერვიუში რა და მიკვირდა კიდეც რომ არ დავისაჯე. საოცრად მძაფრი ინტერვიუები მაქვს მისცემული. აი ეხლა გადმოვიდეთ მუსიკაზე. შენ თქვი რომ ქართველი, ქართველის დამონება შეუძლებელია იმ პოლიფონიისა და გამო და იმ შინაგანი რაღაც. ხო ეს ხო შიგნით არის, ჯერდა მე გამოსულია გარეთ. ხადია. ეს ხო სარკია. დავ. და ეხლა მუსიკას მაინც შევეხოთ, მუსიკას რა ძალა აქვს, ამას ჩემი ასე ვთქვათ, მთხრობა და ხაზგასმა არ ჭირდება. ჩვენ ცხოვრობთ სოფლიოში, სადაც გვერდით დედამიწაზე გრძალავენ მუსიკას. ავღანეთში აგრძალეს მუსიკა. არა, ნუ ეს მართლა უკვე რაღაცა ის შემთხვევა. აგრძალეს სამყარო, იმიტომ სამყარო ჟღერს. გაფორიაქებს, გაფორიაქებს, გამზადებს ადამიანად. ჰაერია, ჰაერია, უფრო ის ჰაერი, რომელიც ფიზიკურად კი არ გაცოცხლებს, ვინც სულიერად გაცოცხლებს. უმუსიკობა ნიშნავს სიყრუეს. ხო. აი და მივიდე მინდა ახლა ჩემს კითხვამდე. აი ეს მუსიკა, ქართული ხელოვნება, ქართული კულტურა, უნდა გავიდეს
რუსეთში. ეს ამაზე ძალიან ბევრ ჯელობდნენ ჩვენთან და კიდევ გაგახსენო შენც და ჩვენს მსმენელს და მაყურებელს, არ დამავიწყდება და ალბათ არავის არ დავიწყდება. ძეცნათა შორის ჩამოვკიდეთ ჩვენი ქნარები, როგორ ვიმღეროთ უფლის სიმღერა უცხო ენაზე. დავითის უკვდავი ფსალმუნი. შენ როგორ ფიქრო? იქნებ ეს ხიდია? იქნებ მუსიკა ხიდად გამოვიყენოთ? იცი რა არის, ახლა მე ძალიან რთულია ჩემთვის ამ დიაგნოზის დასმა, იმიტომ რომ ვიცი ადამიანები, ვინც ხელოვნებით და ურთიერთობენ და მუსიკით. მე შემიძლია ჩემ პოზიციაზე. დიახ, მხოლოდ შენი მაზე მაინტერესებს. მე არ შემიძლია. ირადა დათო ევგენიძე ეს არ ნიშნავს რომ მე ვარ მართალი ან ის არის ან მე ვარ მართალი. რა თქმა უნდა. მე არ შემიძლია. რა თქმა უნდა. მე კიდე რას მინდა ხაზი გაუსვა. არ არსებობს მტერი რომელსაც არ უნდა ელაპარაკო. მაშინ საქართველოს ისტორია არ არსებობდა რა. როდესაც გაქვს ომი მოლაპარაკებები ჰიტლერსა და სტალინსა და ჩერჩილს და მათ შორისაც იყო, ხო? არ შეიძლება არ ელაპარაკო ადამიანს, ვისაც ებძვი იო არის თეთრი დროშა, არის მოლაპარაკების მომენტი და მაგალითად სისხლის დაღვრის აცდენის საშუალება ან კაპიტულაციის დიპლომატია, ასე ვთქვათ, ენა სალაპარაკო. სალაპარაკო ენა. არ ველაპარაკოთ რუსებს არ მესმის. როგორ არ ველაპარაკოთ, როდესაც ოკუპირებული აქვს ჩვენი მიწები. ეს არ მესმის. არ ლაპარაკის აკძალვა. საერთოდ არ არსებობს, რას ნიშნავს არ არსებობს ჩვენი მიწები? ველაპარაკებით ყოველას ჩვენი ქვეყნის და საინტერესებიდან გამომდინარე. რუსეთში დარჩენაზე ჩვენ უკვე ვისაუბრეთ, მაგრამ რატომ სხვა ქვეყნებში არ თუ ვერ დარჩი? ეხა ბევრეთზე რო გაქვს, რომ მადლობას ეუბნები ღმერთს, რომ დამტოვეს იმდენი ტვინი მომეცი, დამტოვეს საქართველოში. რატომ ბევრეთი? და არაკანი მაგალითად. მე ვერ სუნთქავ საქართველოს გარეშე. არ შემიძლია, აი 6 თვე არის ყველაზე დიდი დედლაინი, როდესაც მე უკვე ხვდები, რომ ცუდად ხვდები. და ამერიკიდან 3 დღით გადმოფრენილ ვარ თბილისში, აი დამეხედა ჩემი ქვეყნისთვის, მე ნახა ჩემები და გადაფრენილ ვარ უკან. აი 3 დღის გამო კანალის კონსულებიდან 3 თვითრინავი უნდა გამოცვალო, ხო? არ შემიძლია, ეს არის ჩემი ჰაერი, რომელიც გარეშეთ მე ვერ ცოცხლობ. ამიტომ სასწორზე თუ გას კარიერა და აი ეს რაღაცა ვირტუალური წარმატება, იმიტომ რომ შენ მაინც უფალთან, იმიტომ რომ შემოქმედება უფლის საჩუქარია და ანგელოზი გაწვდის ესე რა. და შენ გამტარი ხარ ამისი და რამდენად შეუშვე პეშ როგორც წყალს და მიუტან ამ წყალს მწურვალეს, სწორედ გიჭირავს ეს ნაჩუქარი საჩუქარი წყალი და სწორედ იქ თითებს შორის დამეღრება ეს წყალი და ჩემ საქართველოსში აი ეხე დავალ. ამ შენ მონათხრობს. ალბათ შეიძლება პატრიოტიზმი დავარქვათ, ხო? ქვეყნის სიყვარული და ეს ძალიან მნიშვნელოვანი სიტყვაა. ზოგჯერ ცვეთ ამ სიტყვას, ზოგჯერ შეურაცხყოფას ვაყენებთ და ხშირად არ გვესმის, ხშირად სპეკულანტობთ ამ სიტყვაზე. მაგრამ აი მოდი მე მინდა შენგან გავიგო, აი დღეს რაში გამოიხატება, როგორ ფიქრობ შენ პატრიოტის? აი რომ მოთხოვო დაუშვა თან ასწავლო შენ შვილებს, აი რას ეთყოდ? ძინა თითე მაგალითად ელემენტარულ აცრაში. ელემენტარულ აიცერი. აი ანტივაქცერებს უცავს მე ხოლმე, დამაგიჟებს, იცი რომ აი 7 წელიწადში დაჩიფული ვიქნები და მე და კი მაგრამ დღეს რომ ბომბა ხარ შენელებული და შეიძლება არა მარტო შენი სიცოცხლე საფრთხე გახდე და გახდე საფრთხე შენი უახლოესი ადამიანების და შენი პირადი პრინციპი 7 წელიწადში რა შეიძლება კოკაკოლას შეგიყრიან რაღაცას დღევანდელი ტექნოლოგიებით რა თუნდა ნემსის გაკეთება თუ ვინმე დაჩიფვა უნდა სამყაროში ის პროდუქტი რაც მასიურად იყიდება იმაში ჩაიდება ეს ყველაფერი სასაცილოა უბრალოდ
თუ ვიცნობ 21 საუკუნის ტექნოლოგიებს, აღარ საჭიროებს ეს რაღაცა ნემსით აცლებს თუ რა სასაცილოა რა. ცოტა სიბნელია რა. და ეს არ მინდა შეურაცხყოფა მივაყენო, მაგრამ იფიქრეთ თქვენს უახლოეს ადამიანებზე. ერთი სიცოცხლეც კი არ ღირს იმ ადამიანებს, ვინც გარდაიცვალნენ ჩვენს გარშემო, მათ არ გაფრთხილებათ. და რაღაცა შენი პრინციპებზე აგებული რისკის მატარებელი როდესაც ხდები საზოგადოებაში. ეს არ შეიძლება უბრალოდ, არ მესმის აუცილებელი ადამიანების რა. აიცი, შენ ისევ შენ სტრიქონს მივყვები ასე ჯიუტად, შენ ამბობ თავისუფლება, რომელიც თავს არ გვანებებს. თავისუფლება. და თან ამბობ, რომ ეს უფლის ენა, ქართული ენა. აი თავისუფლება. ამ კოვიდთან და აცრებთან დაკავშირებით. რა სახეს იღებს დათო? იმიტომ რომ ძალიან ხშირად მარტო დაჩიპვაზე კი არ არის ლაპარაკი და 3-ექვსიანზე კეფაზე, არამედ უფლებების შელახვაზე. და მოდი გადმოვიდეთ ახლა ამ. მო მე უბრალოდ მახსენდება ჩემი ბავშვობა, როდესაც შეკითხვაც კი არის მეო და როდესაც ჩვიდნენ ყვავილზე, ჩუტყვავილა, რაი ყბაყურა თუ რამდენი დიფტერია, რავი, აღარ მახსოვს ეს აცრები იყო. მაშინ რატომ რაღაც არ მახსოვს რა რამე შეკითხვა. მაგაზე გიპასუხებენ, რომ შენ იზრდებოდი მონად, იყავი ასე ვთქვათ, უპირობოდ საბჭოთა რეჟიმის მორჩილი და ამიტომ გწრიდნენ. რას ფიქრობ, იცი რომ თავისუფლება არ ნიშნავს აი ესეთ პატარა რაღაცას. თავისუფლება ბევრად უფრო დიდი მცნებაა. ავიცერი, არავიცერი თუ არის თავისუფლების სიმბოლო, ცოტა მეცინება მაშინ თავისუფლებაზე რა. იმიტომ რომ როდესაც კი რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია რომ შენ კონდეს გადაწყვეტილების უფლების მიღება. მე ხო ძალით არ ამცხეს. სიტუაცია შეიქმნა ისეთი რომ შეიძლება არც მე არ მინდოდა აცრა რა, მეც რაღაცას შეიძლება კითხვის ნიშნები მქონდა, მაგრამ როდესაც ჩემს გვერდზე დავინახე აუცილებელი ჩემი მეგობრების დაღუპვა, ამან ძალიან იმოქმედა ჩემზე რა. ორ წელიწადში, ნუ არასრულ ორ წელიწადში, შვიდი მეგობარი აუცილებლად დამეგობა კოვიდით. ნუ აი ხარ მეტი როგორ და აცრილებმა მაგალითად ჩემს თვალწინ ორჯერ აცრილმა როგორ ცურდო ისე გადაიტანა რა. ერთი 30 ადამიანო ვისაც ვიცნობ. და ეს ხო ფაქტია, ხო უყურებ ხედავ. ჩეულებრივი ის არის რა სარკე. და როდესაც ესეთი განსაცდელი მოდის, არ ამგონია რომ აი ესეთი გლობალური განსაცდელი შენი თავისუფლების შელახვის ერთი აცრით უნდა გამოიხატებოდეს რა. ამაზე დაყვანა, ამაზე დაყვანა. და კიდე ის ყველაზე მეტად მე რა მაწუხებს და რა მამღრებს, ასე ვთქვით. ყველანი რომ ავცრილიყავით ზრდასრულები თავის დროზე, ჩვენი შვილები ახლა ასაცრელები არ იქნება. აბსოლუტურად გეთქვით. ამას საერთოდ არ ვაანალიზებთ. როგორც რაღაცა ჯაჭვის რგოლებს სულ ვიმეორებ ამას. ჩვენ არ ვართ მარტონი. რა თქმა უნდა. ჩვენ ვართ ჩაბმულები, შეიძლება სოფლიო ჯაჭვში. აბსოლუტურად. ეკოლოგიური საკითხების არ იყოს ეს. რას უკეთებ ამ სამყაროს? ერთადერთი პანდემიის პერიოდში, აი როდესაც მთლიანი ლოკდაუნები იყო, რა ცოტა ჭირდება თურმე ატმოსფეროს გასაწმენდად. თევზები გამოჩნდნენ ზღვებში და სამწუხაროდ საშინელი მიზეზით იყო ეს. საშინელი მიზეზით. პრინციპში ასეთი დღეების მოწყობაზე ადრე საუბრობდნენ. იდეაში რომ იყოს რა მაგალითად სოფლიოში რომ ერთი დღე იყო ამაზე საუბარი არა ერთ. დედამიწა ხო თან ქართული ენა საოცარი ენა დედამიწა ქვია რა ჩვენი დედა ეს მიწა ვინც რომელზეც ვიშვით და რომელზეც მოგვეცა ეს ჩვენი სიცოცხლე თავის სიყვარულით და მართლა წამია სიცოცხლე რა. როდესაც უყურებ აი ამ ჩემ შავთეთ ფოტოებს ჩვენი მეგობრების რომ მეგონა რომ ეს დაუსრულებელი უსასრულო სამყაროა ჩვენი ერთად ურთიერთობა და წამიდა აღარ არის ეს ადამიანები ვის გარშე სიცოცხლე ვერ წარმოგედგინენ. და ამ დროს აიცერი არაიცერი თავისუფლების შელახვა როგორც ასაცილო ხდება რა ცოტათი რა. აი მე ხა ვირუსებზე სადაც ვირუსი რომ დაასალკე ვირუსი ეს კარგია, კარგია. მაგრამ ახლა დაუცალკევებლად
ოკუპანტ ვირუსებზე ვამბობ და ინფორმაციაც ერთ-ერთი ვირუსია. ინფორმაცია ყველაზე საშიში გახდა. აი შენ და ინფორმაცია შენზე როგორ მოქმედებს ეს და რა იქნება იცი რამე საიდუმლო რომ შეიძლება ვიზახერ ქართულენაში ძალიან ბევრი საიდუმლოება არის რო ავიღოთ მაგალითად თავისუფლება და ხელისუფლება ხო? მე უნდა მოვიპოვო ჩემი თავისუფლება ხო? და იმათ რა კიდე უნდა მოიპოვონ თავი ჩვენი ხელისუფლებით რომ ჩვენი თავისუფლებაზე იფიქრონ ჩვენი ხელისუფლებით ხელისუფლება არის ჩვენი ხელისუფლება არის საოცარია ქართული მაგარი აი ამ ხელისუფლებით მივდივართ ვაგდებთ ახლა გველის არჩევნები ხელისუფლებით რომელსაც თავი უნდა დაეხმაროს თავი უნდა დაეხმაროს და ხელმა თავისუფლება გამოიყენოს ხელისუფლებით უნდა გახდეთ თავისუფლები თავისუფლები ხელისუფლები დიახ შვენიერი შვენიერი შენ მაინც აი უკვე ჩვენ რაღაც დიდი გამოცდილება გვაქვს ხომ შენ გამოცდილება გაქვს სხვადასხვა ქვეყნებში ყოფნის, რუსეთში ცხოვრების, საქართველოში მძიმე პერიოდში, საბჭოთა პერიოდში ცხოვრების, დამოუკიდებელ საქართველოში ცხოვრების გამოცდილებაც გაქვს. ვის რა პროდუქტი ხარ შენ? მაინც შენ ვის ეკუთვნის? მე ვეკუთვნი რა თქმა უნდა საქართველოს და პლუს თბილისს. აი თბილისელი ვარ. ყველა მისი წახნაგით დავიბადე რუსთაველის 44 ნომერში. და ჩემი ფანჯრიდან ჩარდა კაფე მეტრო ეს ახალთაობა მარიცის პირველი ნეონი იყო რომელიც ნახე საერთოდ რაღაცა ადამიანოსდება ეს ჭიქა იყო ნეონის ჭიქა კოქტეილის თუ რაღაცა და ეს იყო ჩემთვის რაღაცა ამერიკა თუ რაღაცა რა პატარა ეს ფანჯი ხო ამერიკა ფერადი რაღაც თავისუფლება აი თავისუფლება ეგ იყო ჩვენთვის ხო იყო თავის დროზე კოკაკოლა და გვეგონა რომ ეს გვეგონა და ამერიკაში ჩავედი სხვადასხვა ძალიან დიდი ის მივიღე სტრესი იმიტომ რომ აი მე პირველად წავედი 99 წელი იყო ამერიკაში რა და რაღაც ფის დელეგეიშენ თუ რაღაცა მიდიოდა გასვლით ისენი რო იყო რა აი ოჯახები რომ მიდიოდნენ და აქ იყო მშვიდობის კომიტეტიდან რაღაცა ხელოვანი ხალხი წაიყო მე გიარი გვავა ინდილულაშვილი თათუზაყურაშვილი რაღაც აი ესეთი წავედით რა გასვლით ისა და რო ჩავედით აეროპორტში ნიუ-იორკში რა საოცრად რაღაცა მოხდა ყველა დანარჩენი ჩვეულებრივად გადიოდნენ და საბჭოთა კავშირიდან ჩასულისთვის იყო ცალკე თოკით გამოყოფილი რიგი და move აი ესე ჯოხს ხარ გირთხავდნენ ჯოხს დაახლოებით ეგეთი რამე და ისეთი შეურაცხყოფილი ვიყავი აი ამ დამოკიდებული მეთქი ეს არის თავისუფლება მას დამოკიდებულება დამოკიდებულება საბჭოთა ადამიანზე რას ნიშნავს როცა დასავლეთზე ვაპარაკობთ რა თქმა უნდა ის ფასეულობები ჩვენთვის ძალიან ახლოა მაგრამ ну მივიღებთ ესე დასავლეთს როგორც მეფეს ჩვენი მორალისა რა იმიტომ დასავლეთს იმდენი შეცდომები აქვს დაშვებული და ხო ეხა ანტი დასავლურობა რომ ვინმე არ არა ვერ დაგაბრალებენ მე იცი ყველაფერს დაგაბრალებენ თუ უნდათ და ამიტომ ისევ შენ სტრიქონს შეგახსენებ შენვე სულხან საბა ყავდა ჩვენ სულხან საბა ხო შენი სტრიქონია იგი მე უბრალოდ ლექსებად ეხა ხوار დავიღრები აქ ხო და აი მაგას ვიძახი და მე არ მიყვარს მონობა, არავისი. სწორედ ეს იყო ჩვენი 9 აპრილი, ჩვენ აღარ გვინდოდა მონობა და გამოვედით და სიცოცხლე მივეცით, ხო? რა მნიშვნელობა აქვს შენ გიმონებენ ტანკით თუ სხვა ვირტუალური საშუალებებით? მე ვერ ვიქნები როგორც ქართველი ადამიანი, ვერავის მონა. მე ვარ ყოველგვარი მონობის წინააღმდეგ, გინდა შენ იქ დოლარით მოდი, გინდა ტანკის ლურით, რა მნიშვნელობა აქვს? არ მაინტერესებს მე ვარ თავისუფალი ადამიანი აბსოლუტურად შემდგარი უზარმაზარი ისტორიის მქონე ქვეყნის და ჩვენ თუ შეეხებიან ჩვენ მთავარ საგანძურს ასე ქართული კულტურა ქვია რაც არის ჩვენი ენა ჩვენი ტაძრები ჩვენი სიმღერა ჩვენი ნუ ქართულ სიმღერაზე აღარ ვიტყვი ეს არის მართლა გვირგვინია მსოფლიო სიმღერა საერთოდ ეს არის დიდი საჩუქარი უფლის რომელსაც გითხარო ჩვენ ღმერთის სცენაზე ვღერი ვართ და დაგვავიწყონ ეს ფასეულობები ჩვენი წმენა ჩვენი ქართული ყველაფერი და ეხა დასავლური რაღაცა დროშებით ვიაროთ მე არა ვარ ეგ ადამიანი რა მე მივიღებ შენსაც ყველაფერს მაგრამ ჩემსაც ნუ წამართ შენს მიმიღე მე ის
ყველა იმ ჩემი კულტურული მონაცემით, რაც ასაც წარმოადგენ. მე შენ დაგისვიკითხვა ინფორმაციას, როგორ იტანმეთქი და აი ეს რეცეპტი მინდა იქნება რამე იცით. მედია გახდა საოცრად აგრესიული რა. რო უყურებ ჟურნალისტებს, მეწოდებიან, იმიტომ რომ ეს ალბათ უკვე ყოველდღიურად, ყოველდღიურობად გახდა, მაგრამ ნარატივი ალბათ არის ესე უნდა იმოქმედო. აღარ შეიძლება ადამიანი აი ესეთი იყო ტელევიზორთან თუ რაღაცა. ადამიანებს ელაპარაკები ხო? რა ის რაღაცა ისტერია აქვს. ცოტა სიმშვიდე ინფორმაცია მომაწოდა რა. გინდა ცუდი, გინდა კარგი, ოღონდ შენ იყავი გამტარი, მედია ეს არის. შენ შენ პოზიციას მომახვე მე თავზე, დამიტოვე მე არჩევანის საშუალება, ხო? და აი ეს აგრესიული მედია სივცე ძალიან დამღლელია. ესეც ოკუპანტია. ოკუპანტი, ამიტომ ვთქვი, ვირუსია თავისებური, უფრო ვირულენტური და უფრო მოუხელთებელი. იმიტომ რომ გინდა ხან მანქანაში უსმენ, შენ არ გინდა, მინდა სხვა უსმენს და სუ შენთან ერთად ცხოვრობს ეს აგრესია, რომელიც ძალიან დამღლელია. და თაობები, ახალგაზრდა ბიჭები და გოგოებს რო უყურებ, აი ეს ცეპოლიტიზირებულებს რა. როდესაც უნდა გიყვარდეს და პირველ კოცინაზე უნდა საუბრობდე და რაღაცა ყავილებით ფანჯარასთან უნდა იდგე, უკვე ისეთი გაპოლიტიზირებული თუ რაღაცა. ცოტა მეწოდება ეს თაობა ამისთვის რა. აი ჩვენ გვინახავს ასეთი კომკავშირლები და და მაგონებს. ნეობოლშევიზმი, ბოლშევიკების ფილმებში გვინახავს ძალიან გვანან. ეს პათოსი ეტყობა ძალიან ამსგავს. არ განსხვავდებიან ბორიზნელაზეებისგან რა. გუშინ ფიქრობდი სანთელი დავანთე და ლოცულობდი და უფალს ვეუბნებოდი რომ რა ბედნიერება მეთქი რომ შემილია გელაპარაკო. და რა ბედნიერება მეთქი ამ ალის განათებულ შენ სახეს უყურო და აი ვისაც ეს არ უნდა აი უბრალოდ არ მესმის. აი ათეისტები რო არიან, აგრესიული ათეისტები, მოდაში გახ, ტრენდული გახთა ღმერთის უარყოფა. ჩემს შვილს ნიკოლოს რა პატარას უმცროს 15 ის არის. აი ასე კი არ ვახობ სანთელი და ამთე წადი ეგრესეს ნიკოლოს აი რაღაც ეს ხედ მიდია სანთელი და ამთე რა და ამ რიტუალში შემყავს და უკვე მიეჩვია ამ სანთელს როგორც კი ამთებს უკვე ქვეცნობიერ თვითონ ედგება ხოლმე ამ სანთელთან და ეხო შენი ბედნიერება ამ სივცის აღიარება და ნამხელა უსასრულობის და უკვდავების ნაწილი ხდები თუნდაც ერთი წამით. აი რატომ უნდა უარყო? რატომ უნდა ებრძოლო ამას? რა თქმა უნდა, ეკლესიაშიც მოხვდნენ ადამიანები დაუცველი, არაფერი არ არსებობს, ხო? რომლებიც პიროვნულად არ არიან მართლმადიდებლები, უბრალოდ ანაფორები აცვიათ, მაგრამ ეს არ ნიშნავს ეკლესიას ეუბნეს, იმის პიროვნული პრობლემაა, ხო? რომელსაც ანაფორა ჩაიცვა, რომელსაც არ ეკუთვნის იმ ანაფორის დარება. მაგრამ ესეთი საზოგადოებრივი ბრძოლა ეკლესიასთან დამღუპველია ჩვენი ქვეყნისთვის. ამ დროს ყოველთვის ფიქრობ შენს შვილებზე და შვილიშვილებზე. მათი ბედი გაწუხებს, მათი არჩევანი გაწუხებს და რაღაცნაირად მიდიხარ დროსთან, ხო? აი ეს დრო შენ გიწერია იქ რომ კონვერტის გახსნის დრო დამთავრდა და წერილების კითხვის დრო. და აი როგორ გრძნობ შენ ამ ელექტრო galaktikashi tals. ამას თავის პლუსიც აქვს და მინუსიც. უბრალოდ რომანტიზმი დაიკარგა მოლოდინის. მოლოდინის საოცარი რამე. როდესაც რაღაცას ველოდები და როცა იციო წერილი გამოგიგზავნეს და მე-19 მე-19 საუნოსა ფაიტონით მოდიოდა ან გემით მოდიოდა ეს წერილი შენთან და პოსტიტაც რომ მოდიოდა მაშინაც ძალიან რომანტიზმი და ფურსელზე დაწერილი თავის კალიგრაფიით, ეს ხო რიტუალია რა, უზარმაზარი რიტუალი და სიმბოლოა. რა თქმა უნდა და ეხა ეს წამიერი მიწერმოწერა ჩატებში კი ინფორმაციას აჩქარებს, მაგრამ ვნებისგან დაცლილი. მაგრამ გზნობიერებას კლავს. კლავს სამწუხაროდ და რაღაცა დაბადების დღეზე ვიყავი ახალგაზრდა დედამ მისმა დედამ დამპატიჟა რომ რაღაც ჩემ შვილს დაბადების დღეა, მოდი ჩვენც ახლობელია. ვიჯდა 22 ადამიანით 25 გოგოები და ბიჭები 18-19 წლის ყველა იყო მობილურში.
არ ურთიერთობდნენ. მე ისე რა, ჯერ თავიდან ნუ მიჩეული ვარ ხე კაფეებშიც, გოგო ბიჭო, ზიზო ტელეფონებში არიან ხოლმე ორივე. მოდი მაინტერესებს ხოლმე ლოგინშიც ესე. ხო არის ფანტასტიკური ისინი ვრცელდება ფოტოები, რა კარიკატურები. ხო რა. და მოიტანა სისწრაფე ინფორმაციის გავცელების, რომელმაც მოიტანა ტექნოლოგიური რაღაცა მილიონი სარგებელი. სიკეთე, მოდი არანაირ სიკეთე არ ღირს სულიერების დასდაკარგვის ფასად. და ახლა ფინალურ შეკითხვასთან მივდივართ. შემდეგი გაჩერება ქვია ამ ჩვენს გადაცემას და მომავალი ხო ჩვენი. აი რას შეინარჩუნებდი ყველაზე? რას გაუფრთხილდებოდი, რას გადასცემდი? და რას შეელეოდი უპირობოდთან, მოიშორებდი? მოიშორებდი სწრაფვას, ადამიანების თვითდამკვიდრების გზას. აი პოლიტიკაში მივდივარ, იმიტომ რომ ფული ვიშო. ტრაგედია. იდეურად ყოფი ადამიანები, აი მაგალითად ახლა როგორ გინდა მიიღე, გინდა ნუ მიიღებს ზვიად გამსახურდეს პერიოდს, მაგრამ იდეური ადამიანები იყვნენ. მერაბ კოსტავა, რომელიც ვერ გატეხეს, ხო, ქვა ადამიანები, ვინ საქართველოსთვის იბრძოდნენ, თავისთავად დაინგრიეს და შესწირეს. ისტორიულად ამ ადამიანებმა რა და დღეს მინდა რომ საქართველოსში გამოჩნდეს პოლიტიკაში ადამიანები, ვინც თავის მხარზე დაიდებენ თავის ქვეყნის ტკივილს და აი ესე ჩაიტანენ თავის საყვარელ საქართველოს აფხაზეთში. აი ესე დაანახებენ აფხაზეთს და გაერთიანებენ. რა თქმა უნდა და აჩვენებენ რომ ჩვენ ერთი რამე გვჭირს. ჩვენც ოკუპირებული ხართ, ჩვენც ოკუპირებული ვართ. მოხდა ეს შეცდომა. მოდი ვაპატიოთ და ერთად ვიყოთ რა. აი ეს სწრაფვა ერთიანი საქართველოსი არის დღეს ყველაზე მნიშვნელოვანი რა. და გაერთიანებული ხალხის. არ შეიძლება შენ პოლიტიკური პარტიისთვის იბრძოდე და არა საქართველოსთვის. მინდა რომ დადგეს დრო, როდესაც პოლიტიკაში ა პროგრამა ის კი არ იქნება რომ ვიღაცა მოვაციოთ. ნუ ეხლა რო უსმენ პოლიტიკურ პარტიებს, არც ერთი არაფერ არ იძახის რასაპირებს. აი ჩვენ ამას მოვიცილებთ. ჩვენ მოკლედ სულ ვიღაცას ვიცილებთ და მოდი ავირჩიოთ რა და თავის პროგრამით მოусმინოთ რას გთავაზობს, რას შეასრულებს. იმიტომ რომ ქვეყანას ჭირდება ფეხზე დადგომა. ეხლა ყველაზე მნიშვნელოვანი დრო არის რა. ეხლა უნდა დადგეს საქართველო ფეხზე, რომ გაძლიერდეს, გაერთიანდეს და ჩვენმა შვილებმა იცხოვრონ თავისუფალ ჭეშმარიტ საქართველოში რა. და რას მოიშორებდით ხო? კითხე. მოიშორებდი სტამპებს რა, რომლებიც მიგვაკრეს. აი დოგმებს მოვიცილებდი რა. საშინელება ეს დოგმები რა. საბჭო კავშირის დროს ერთი დოგმები იყო, ეხა მეორე დოგმებია და ცოტა პირველ რიგში მოვიცილებდი რაღაცა მიზეზების გამო ვინმეს წინაშე მონატყოფნას რა. მე ვერავიტან არა თავისუფალ საქართველოს მუხლებს და დამდგარ საქართველოს არ მინდა. და ისევ შენი ლექსით მინდა დავამთავრო, ასე ვთქვა, პათოსით შენი ლექსის, რომ მე მჯერა ჩემი ხალხის, ასეთი ლექსი გაქვს, მე მჯერა ჩვენი ქვეყნის და ჯერა იმის, რომ სულ არ წაგართვენ. ჯერა შენა. მე მჯერა. ჯერა და ერთი წამით ეჭვი არ შემპარვია. არასდროს არ შემპარვია ეჭვი, რომ იმიტომ რომ ბევრად წაქცეული საქართველო მინახია ისტორიულად. ისტორიულად. ბევრად უფრო წაქცეული და გიორგი ბწყინვალე მოდის უცებ ამ დროს. იმიტომ ღმერთის უგიგზავნის გამოსავალს. და ეს აუცილებლად მე მჯერა რომ საქართველო ის ქვეყანა რომელიც გადარჩება და თავის სათქმელს მიიტანს ცასთან. გიერთდები მე შენ. მინდა ყოველ შემთხვევაში შემოგიერთდე აი ამ რწმენაში. დათო ევგენიძეს მადლობა მინდა გადავუხადო დღევანდელი სტუდიაში. დიდი მადლობა მოწვევისთვის. მადლობა მინდა გითხრა ჩემო ძვირფასო მსმენელებო და მაყურებლებო ყურადღებისთვის და დაგემშვიდობოთ მომავალ შეხვედრაში.